კლავს საქართველოს დაუბრუნდეთ ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდმა 2013 წლის მესამე საგრანტო კონკურსის პრეზენტაცია გამართა. პირველად ფონდის არსებობის მანძილზე კონკურსი მხოლოდ რეგიონალური ორგანიზაციებისთვის ტარდება. პირველი და მეორე საგრანტო კონკურსებისგან განსხვავებით ამჯერად მონაწილეობის უფლება აქვთ როგორც რეგისტრირებულ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ისე საინიციატივო ჯგუფებსა და ფიზიკურ პირებს. კონკურსის მთავარი იდეა საქართველოს რეგიონების გააქტიურება და ადგილობრივი ახალგაზრდობის დასაქმება. სპეციალურად ამ კონკურსისთვის ფონდის წარმომადგენლები სამი კვირის განმავლობაში ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში შეხვედრებს გამართავენ. 5-დან 30 აგვისტოს ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდი აცხადებს საგრანტო კონკურსს და ამ კონკურსის ფარგლებში ჩვენ ვაპირებთ უპრეცედენტო რეგიონალური კამპანიის ჩატარებას 73-ვე მუნიციპალიტეტში, რათა მოუწოდოთ იქაურ ახალგაზრდებს, რომ მაქსიმალურად ჩაერთონ ამ საგრანტო კონკურსში, წარმოადგინონ საპროექტო წინადადებები და შესაბამისად ჩვენი მთავარი მოტივაცია არის, რომ რეგიონის ახალგაზრდებმა იგრძნონ თავი ჩართულად სამოქალაქო საზოგადოებაში. ძალიან მნიშვნელოვანია ეს პირველ რიგში რეგიონებისთვის, რეგიონებში მცხოვრები ახალგაზრდობისთვის, მათი აქტიურობისთვის, მათი ჩართულობისთვის და ჩვენ ხელშეუწყოთ ახალგაზრდობის ესე მხარდაჭერას გამოთქვათ ახალგაზრდების მიმართ, რომლებიც გვინდა რომ აქტიურად იყვნენ ჩართული ჩვენთან ერთად საქმიანობაში.